Sinodis xdoma იწყება საპატრიარქოში. Sinodis წევრების ნაწილი უკვე მისულია xdoma პატრიარქის მიწვევით იმართება წინა xdomის შემდეგ კი ორი წელია გასული. Რასაკითხები იქნება დღის წესრიგში წინასწარ ცნობილი არ არის. Შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ განიხილავენ გელათის საკითხს. Საპატრიარქოს დაკვეთით ცოტა ხნის წინ ჩუბინაშვილის ცენტრის მეცნიერებმა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის შესახებ დასკვნა მოამზადეს, რომელიც გელათის საგანგაშო მდგომარეობასა და პრობლემებს ეხება. Შეიძლება თუ არა სინოდის ხდომაზე მიხეილ სააკაშვილისა და უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის საკითხებიც განიხილონ, წინასწარი ინფორმაცია ცნობილი არ არის. Ქეთინ ადიბაიძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში საპატრიარქოსთან ელოდებას ხდომის დაწყებას. Ქეთი, თუ დაიწყოს ხდომა და ხომ არ გახდა ცნობილი, რა საკითხები შეიძლება რომ განიხილონ დღეს? Sinodis xdoma ჯერჯერობით სავარაუდოდ დაწყებული არ არის, რადგან ეპისკოპოსების ნაწილი იმყოფება ჯერ მხოლოდ საპატრიარქოში. Არც ერთმა ეპისკოპოსმა მედიასთან განცხადება და განმარტება არ გააკეთა, მათ ისინი ვინც მოვიდნენ უკვე და საპატრიარქოს შენობაში იმყოფებიან. ერთადერთი, რომელმაც მედიასთან განცხადება გააკეთა, ისიც მცირე კომენტარი, ეს არის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ანდრია ჯავახმაიძე, რომელიც ცოტა ხნის წინ მოვიდა საპატრიარქოში. მან არ ილაპარაკა სინოდის ხდომის დღის წესრიგზე, განაცხადა რომ ხდომის დაწყების შემდეგ გახდება ცნობილი, თუმცა მედიის შეკითხვებზე საპასუხოდ გითხრა, რომ განხილული არ იქნება უკრაინის ავტოკეფალიის საკითხი, ასევე განგვითხადა, რომ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებითაც არ იქნება ლაპარაკი, მაგალითად საპატრიარქოს შუამდგომლობის საკითხთან მიმართებაში. რაც შეეხება გელათს, ბუნებრივია დავსვით, შეკითხვა იქნება თუ არა სამსჯელო თემა. გელათი და მძიმე მდგომარეობა, ძეგლის მძიმე მდგომარეობა, თუმცა ჯავახმაიძე ამბობს, რომ ინფორმაცია არ აქვს, იქნება თუ არა დღის წესრიგში გელათის საკითხი. Საზოგადოებას შევახსენებ, რომ ბოლო განცხადება, რომელიც გელთან დაკავშირებით გავრცელა საპატრიარქომ, არის საკმაოდ კრიტიკული კულტურის სამინისტროსთან მიმართებაში. სინოდის ხდომა, როგორც გითხარით, სავარაუდოდ ჯერჯერობით დაწყებული არ არის, რადგან ეპისკოპოსების ნაწილი შევიდა ჯერ მხოლოდ შენობაში და არც ერთ მათგანს მედიასთან განცხადება არ გაუკეთებია. ახლა შეგიძლიათ მოისმინოთ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის ანდრია ჯავახმაიძის მცირე კომენტარი. Sinodis xdomaze xteba khome sakitebi tsnobili. Patriarchs davelodebit rasakitebs gamoitas. Patriarchebi ari misa. Zime jamtaobis dgomareobesan dakavshirobit shesazloa rekomendatsia gasses sinod. Ar qopil amaz saobar. Ano ar ikneba am temaze dazustebit chen. Gelatis sakitqi ikneba tu ara vergvet. Ara mgoni arts Ukrainis autokefalis sakitqi ar aris. Gelatis sakitqi mam Andrea. Gelatan dakavshirobit. Patriarchi gamoitas sakitqs. Სანამ ხდომა არ დაიწყება და ცნობილი არ გახდება საკითხები, ბუნებრივია მხოლოდ ამ ვითარებაში, როცა განცხადებები არ კეთდება წინასწარ, ვარაუდი შეგვიძლია მედიას, რა საკითხებს შეიძლება ეხებოდეს სინოდის ხდომა. ორწლიანი პაუზის შემდეგ პირველად ტარდება დღეს, დაესწრებიან სავარაუდოდ ეპისკოპოსები ყველა ეპარქიიდან. გარდა ამისა, როგორც ცნობილია საზოგადოებისთვის, რამდენიმე ეპარქია ეპისკოპოსის გარეშე არის დარჩენილი და შესაძლოა ეს საკითხიც იყოს ერთ-ერთი, რასაც დღევანდელ ხდომაზე განიხილავენ. ველოდებით ხდომის დაწყებას და განცხადებებს, რომელიც სინოდის წევრების მხრიდან შეიძლება გაკეთდეს, ჯერჯერობით ხდომა სავარაუდოდ დაწყებული არ არის.